მართველი პარტიის მიმართვა საზოგადოებას ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას და არაკონსტიტუციურად გამოცხადებას აანონსებს. სწორედ ეს გეგმა არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რის გამოც ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების აუცილებლობას ასაბუთებს. დღეს გამოქვეყნებულ ვრცელ წერილში მართველი გუნდი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს რეფერენდუმად აცხადებს და საკუთარ ელექტორატს მაქსიმალური მობილიზებისკენ მოუწოდებს. განცხადების მთავარი ხაზი ყოფილი მართველი პარტიის მწვავე კრიტიკა და მისი პოლიტიკურას სივრციდან გაქრობის ხედვის საზოგადოებისთვის გაცნობა. ხელისუფლებაში 12 წლის წინ მოსული გუნდი იმ მიზეზებსაც განმარტავს, რის გამოც ნაციონალური მოძრაობის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაყენებას მხოლოდ ახლა აპირებს. კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობად გამოცხადებულ თითქმის მთელი ოპოზიციური სპექტრე მეორე ფრონტის გახსნის გაზრდილი საფრთხე, უცხოეთიდან მიღებული დავალებები, რევოლუციური პროცესების განვითარების რისკი, ნაცნობი გზავნილები და რიტორიკა კიდევ უფრო გამწვავებულია. დასახელებულია საკონსტიტუციო უმრავლესობისთვის ბრძოლის 4 მიზანი, თუმცა მეოთხე გეგმა ამ ეტაპზე ამომრჩევლებისთვის არ კონკრეტდება. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე 2 თვე რჩება. პოლიტიკური პარტიების პოლიტიკურ დღესწესრიგსაც ახლა ძირითადად სწორედ საარჩევნო მარათონი განსაზღვრავს. არჩევნების ბედს კი ამომრჩევლები, ანუ საქართველოს მოქალაქეები წვეტენ. შესაბამისად ახლა პოლიტიკური პარტიების თუ გაერთიანებების მთავარი ამოცანაც ისაა, მოქალაქეები საკუთარ შეუცვლელობაში თუ ცვლილებების აუცილებლობაში დაარწმუნონ. სწორედ ამომრჩეველია ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს ვრცელი განცხადების მთავარი ადრესატი. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები არის ერთგვარი რეფერენდუმი, სადაც ქართველმა ხალხმა საბოლოოდ უნდა გადაწყვიტოს, ირჩევს ომს თუ ირჩევს მშვიდობას, ირჩევს მორალურ დეგრადაციას თუ ირჩევს ტრადიციულ ფასეულობებს, ირჩევს გარე ძალებზე საქართველოს მონურ დამოკიდებულებას თუ ირჩევს დამოუკიდებელ და სუვერენულ სახელმწიფოს, ირჩევს კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას თუ ირჩევს ქართულ ოცნებას. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებისთანავე ჩვენ დავაინიცირებთ სამართლებრივ პროცესს, რომლის შედეგადაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ყველა მისი სატელიტი თუ მემკვიდრე პარტია არაკონსტიტუციურად გამოცხადდება. ხელისუფლებაში ყოფნის 3-4 წლიანი ვადის მიწურულს ქართული ოცნების პოლიცსაბჭო ვრცელ განცხადებაში წერს, რომ დემოკრატიული პროცესებისთვის ცვლილებები აუცილებელია, თუმცა თავის მხრივ ცვლილებებისთვის აუცილებელი არჩევანის საშუალებაა კარგსა და უკეთეს შორის. ამ უკეთეს კი მართველი პარტია ოპოზიციურ ველზე ვერ ხედავს, რადგან ქართული ოცნებისთვის ფასადური სიჭრელის მიღმა ოპოზიციას ერთი სახე და ერთი სახელი აქვს: ნაციონალური მოძრაობა. სწორედ ამიტომ მართველი გუნდი საკუთარ დავალებად მეოთხე ვადით ხელისუფლებაში დარჩენას ისახავს თანაც საკონსტიტუციო უმრავლესობით, რადგან ამას ის ცვლილებები თუ პროცესები საჭიროებს, რომელიც გარდაუვალ აუცილებლობად მიაჩნიათ. მათ შორის პირველი სწორედ ნაციონალური მოძრაობისთვის, მისი სატელიტებისა თუ გარე მფარველებისთვის სამართლებრივი პასუხისგაცემაა, რაც საბოლოოდ ქართული ოცნების აზრით ქართული პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღების წინაპირობად იქცევა. მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოში სრულფასოვანი არჩევნები არ ჩატარებულა. ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემაში საზოგადოებას უნდა ჰქონდეს არჩევანი კარგსა და უკეთეს შორის. ქართულ სინამდვილეში კი ერთ მხარეს არის ქართული ოცნება, რომელიც სახელმწიფო შენარჩუნებას ცდილობს და მეორე მხარეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მთლიანად გარედან იმართება და სახელმწიფოს გამუდმებული მტრობით არის დაკავებული. როდესაც ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა 3-ზე მეტი ვადით ინარჩუნებს ძალაუფლებას, ეს დემოკრატიულ პროცესს გარკვეულ წილად ჩრდილს აყენებს. ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემაში გარკვეული პერიოდულობით ერთმანეთს ხელისუფლება ერთმანეთზე უკეთესი პოლიტიკური ძალები უნდა ანაცვლებდნენ, რაც დღევანდელ ვითარებაში შეუძლებელია. სრულფასოვანი არჩევნები საქართველოში მხოლოდ მას შემდეგ ჩატარდება, რაც პოლიტიკურ სისტემაში კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას ჯანსაღი ოპოზიციური ძალები ჩაანაცვლებენ. არ შეიძლება ქვეყანა მუდმივად ცხოვრობდეს რევოლუციებისა და ქვეყნის არევის მცდელობის რეჟიმში და გულხელდაკრეფილი ველოდოთ იმ ნაღმის აფეთქებას, რომელსაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის საშუალებით გარედან ხელოვნურად თავს მოხვეული რადიკალიზმი და პოლარიზაცია ჰქვია. სწორედ ამიტომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის არაკონსტიტუციურად ხდება არის აუცილებელი პირობა საქართველოში გრძელვადიანი მშვიდობის დამყარებისა და გამართული დემოკრატიული საზოგადოების წესწყობილების ჩამოყალიბებისათვის. ნაციონალური მოძრაობის გასამართლების აუცილებლობაზე ქართული ოცნება კონკრეტულ საკითხებზე აქცენტით ხსნის. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი მაგალითი კი 2008 წლის აგვისტოს ომია. ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ ყოფილი ხელისუფლების ზოგიერთ მაღალჩინოსანს, მათ შორის ყოფილ პრეზიდენტს უკვე მოუწია სასამართლო წინაშე წარდგომა, ეს საკმარისი არაა, რადგან დანაშაული უფრო დიდია, როცა საქმე ქვეყნის ღალატს ეხება. ხოლო როცა საკითხი მოუნანიებელ პოლიტიკურ თუ სამართლებრივ ცოდვებზე მიდგება, მართველი გუნდი საუბრობს ნაციონალური მოძრაობის შედარებით ახალ სურვილებზეც, რომელიც ოპოზიციას ამჯერად უკვე ქართული ოცნების აზრით უკრაინაში მიმდინარე ომმა გაუჩინა.
2008 წლის დანაშაულის მონანიების მაგივრად, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთხელ ეკაჩებოდა და დღესაც ეკაჩება საქართველოს ომისკენ. ამ ფონზე ამ დანაშაულებრივი ძალის გასამართლებამ დღეს სულ სხვა აქტუალობა შეიძინა. კოლექტიური ნაციონალურ მოძრაობას ძლიერი გარემო ფარველები ახლაც ჰყავს. ეს არიან ის ძალები, რომლებიც გასული ორი წლის განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ყველა კამპანიის, მათ შორის მეორე ფრონტის კამპანიის ადგილობრივ თუ საერთაშორისო კოორდინაციას ახორციელებდნენ. ჩვენ ამ ძალებს უნდა დავანახოთ, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა ური სისტემიდან ჩამოშორება ქართველი ხალხის უდიდესი საკონსტიტუციო უმრავლესობის გადაწყვეტილება. ოქტომბრის არჩევნები უნდა იქცეს ერთგვარ ნიურნბერგის პოლიტიკურ განაჩენად ნაციონალური მოძრაობისთვის, რომელიც შესაბამის სამართლებრივ პროცესს მყარ ნიადაგს შეუქმნის. სწორედ გარე ფაქტორების გათვალისწინებით არის აუცილებელი ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება ნაციონალური მოძრაობის გასასამართლებლად. გამომდინარე უამრავი დანაშაულიდან, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ხალხის წინააღმდეგ ჩაიდინა, მას ვერ მივცემთ უფლებას გარე დავალებების შესრულება და სახელმწიფოს ის მუდმივი ზიანის მიყენება განაგრძოს. დაუშვებელია ხელისუფლებაში დაბრუნების თუნდაც თეორიული შესაძლებლობა დარჩეს 2008 წლის დანაშაულის ჩამდენ პოლიტიკურ ზალას. მით უმეტეს იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც საქართველოს წინაშე რეგიონში მიმდინარე სამხედრო კონფლიქტების ფონზე დგას. იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში ოპოზიციის როლს გარიდან მართული პოლიტიკოსების დანაშაულებრივი ჯგუფი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ასრულებს, სახელმწიფოს მუდმივად უწევს დანაღმულ ველზე სიარული, რის გამოც ქვეყნის დაკარგვის რისკი მუდმივად აქტუალური რჩება. ერთის მხრივ ყოფილი სახელისუფლებო ძალის მიზნებსა და მეორეს მხრივ რეგიონში არსებულ რთულვითარებაზე საუბრისას მმართველი გუნდი საუბრობს იმ უმთავრეს ეროვნულ ამოცანაზეც, რაც მშვიდობიანი გზით ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. მათ შორის ესაა საკითხი, რის გამოც ქართული ოცნების აზრით მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება. ქართული ოცნება ამ მიმართულებით საუბრობს საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნის ინტერესების განმტკიცებაზეც. ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი ამოცანა ამ არჩევნებზე მშვიდობის მაქსიმალურად განმტკიცება, რისთვისაც თითოეული ამომრჩევლის ხმას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ამასთან მანდატების რამდენ პროცენტსაც მიიღებს ქართული ოცნება, ზუსტად იმდენი პროცენტით განმტკიცდება და გამყარდება მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში. გარდა ამისა, რაც უფრო მეტ ხმას მიიღებს ქართული ოცნება, მით უფრო სწრაფად და ეფექტიანად გადაიტვირთება საქართველოს ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან და მით უფრო მტკიცედ იქნება დაცული საქართველოს ეროვნული ინტერესები საერთაშორისო ასპარესზე. შესაბამისად, საჭიროა ქუძე კაცი იმისთვის, რომ ქვეყნის დაკარგვის თეორიული რისკიც კი არ დაუშვათ და საქართველოს საერთაშორისო პოლიტიკაში თავისი პოზიციები მაქსიმალურად განიმტკიცოს. ქართული ოცნებისთვის მიცემული თითოეული ხმა ნიშნავს მშვიდობის, სტაბილურობისა და განვითარების უფრო მტკიცე გარანტიას საქართველოსთვის. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში ქართული ოცნება ერთ-ერთ პირობად დებს ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის თაობაზე მომზადებული კონსტიტუციური კანონპროექტის მიღებასაც. თუმცა, განცხადებაში დეტალურად მიმოხილული საკითხების გარდა არის კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მმართველი გუნდი ვრცლად საუბარში და კონსულტაციების შემდეგ უახლოეს მომავალში აანონსებს, რადგან, როგორც განცხადებაში წერია, ეს არის საკითხი, რომლის კონსტიტუციით მოწესრიგება ასაც საქართველოს თვითმყოფადობისა და ეროვნული ფასეულობების დასაცავად უდიდესი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს.